პირდაპირ ზვიად ცეცხლაძის მამა ზურა ცეცხლაძეა ჩვენთან ერთად, ასევე თეონა გელანტია, ანრი კვარაცხელიას დედა, თეონა ჭალიძე პოლიტიკოსი და მარიკა არევაძე კოალიცია ცვლილებებისთვის ადამიანის უფლებათა მიმართულების ხელმძღვანელი, ხო? მაგრამ არ ვიცი, მე მოგესალმებით კიდევ ერთხელ, წეღანაც ნინო კალანდაძე ყავდა ეთერში და მამას ვამბობდით, რომ ყველანაირი პროფესია დაკარგული გვაქვს, ყველა აქტივისტებად ვართ ქცეული, რა თქმა უნდა, და შესაბამისად მარიკა, შენ დიდი მადლობა განსაკუთრებით იმისთვის, რასაც აკეთებ იმ ადამიანებისთვის ყოველდღე რომ აკავებენ და არ ვიცი მერე საძებნელი ყავს ხან რა იზოლატორში და ხან რომელში და ამისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, უნდა დავიწყოთ იმ თემაზე საუბარი, რა ხდება გარეთ, ესე რომ ვთქვათ, სანამ გვაქვს შესაძლებლობა, ჩვენ ვიცით, რომ გაზეთების დარიგების ამბავი და კამპანია იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ეხლა ვიცით საჯარო უწყებებთან სინდისის პატიმრების და თქვენი ამ პროცესში ვინც ხართ ჩართული მისვლის ამბავი და აი ამაზე რომ მოგვიყვეთ ზოგადად, რას ემსახურება ცოტა ცუდი კითხვა, მაგრამ ზოგადად კამპანიის შესახებ, ზოგადად თქვენგან დავიწყოთ, თეონა, რადგან თქვენ ხართ ერთ-ერთი ორგანიზატორი და მე გადავალ. მადლობა ეთერისთვის, მივესალმებით თქვენ სტუმრებს და მივესალმებით სინდისის პატიმრებს, რომლებიც ძალიან დიდი ინტერესით უყურებენ ხოლმე ყველა ეთერს, რომ გაიგონ თუ როგორ მოქმედებაში ვართ ჩვენ გარეთ და როგორ ვიბრძვით. შესაბამისად, ჩვენი ინსპირაცია სწორედ იყო ის, რომ რაც შეიძლება მეტი და მრავალფეროვანი აქტივობა გქონდეს ჩვენს საღამოს რუსთაველის უმნიშვნელოვანესი პროტესტის მიღმა დღისით, მზისით, რეგიონებში და არა მარტო, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანის ყურადღება მივიპყრათ. შესაბამისად, მე ყოფილი საჯარო მოხელე ვარ, თავის დროზე უკანონოდ გამათავისუფლეს, რა თქმა უნდა, და ესეც დადასტურებული არის, 4 წელი დაგჭირდა, მაგრამ ამ პირობებშიც კი, ადვოკატმა ამ პირობებშიც კი მოახერხეთ ის, რომ 4 წლის თავზე სამივე ინსტანციის გამამართლებელი გადაწყვეტილება ხელში გვეჭირა და დიდი მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ ანზორ ხატიაშვილს, რომელიც არასამთავრობო სექტორიდან მაშინ მომევლინა როგორც ანგელოზი შეიძლება ითქვას და სწორედ მისი დახმარებით მოვიგეთ მაშინ ჩვენი პროცესები. მოკლედ, ჩვენი ადრესატები არიან საჯარო მოხელეები და ჩვენი კამპანია გრძელდება, ცალკე ხაზი გვაქვს არჩეული საჯარო უწყებებთან, სამინისტროებთან, სიპებთან, აიპებთან, მუნიციპალიტეტებთან. საპროტესტო აქციების გამართვას ვაორგანიზებთ, რათა ხმა მივაწვდინოთ კიდევ უფრო ახლოდან საჯარო მოხელეებს. ჩვენს ქვეყანაში ყოველი მეოთხე დასაქმებული არის საჯარო მოხელე. ანუ 300,000 საჯარო მოხელე გვყავს, რომლებიც მუშაობენ უწყებებში, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვთ ამ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში შეიძლება ითქვას და ისინი საქართველოს ბიუჯეტიდან იღებენ ხელფასებს, იმ ბიუჯეტიდან, რომელსაც ხალხი ერთობლივად ქმნით და ეს ადამიანები არიან დაქირავებულები. მათ ყველას პირად საქმეში უდევთ ერთი ჯადოსნური ფურცელი და ეს ფურცელი არის საჯარო მოხელის ფიცი, რომელიც მათ აქვთ დადებული. ძალიან მოკლეა ეს ფიცი, ბევრმა არც იცოდა ამის შესახებ, მაგრამ მინდა რომ უბრალოდ წავიკითხო. აი ამაზე აქვთ მათ ხელი მოწერილი. შეგნებული მაქვს საჯარო სამსახურში ჩემთვის დაკისრებული უდიდესი პასუხისმგებლობა და ვაცხადებ, რომ ერთგულად ვემსახურები ხალხსა და სახელმწიფოს. დავიცავ საქართველოს კონსტიტუციას, კანონებსა და სხვა სამართლებრივ აქტებს, პატივს საჯარო ინტერესებს, ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს. კეთილსინდისიერად აღვასრულებ ჩემს მოვალეობებს. სულ ეს არის, რაზეც მათ ხელი აქვთ მოწერილი, აი ამის შეხსენება გვინდა ჩვენ. აქედან რომელს იცავენ, ეხა იმაზე ვფიქრობდი. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამიტომ, რომ ჩვენ ეს ფიცი შევახსენოთ მათ, რომ უფრო მეტად გამოფხიზლდნენ, იმოქმედონ, თვალი არ დახუჭონ იმ რეპრესიებზე, იმ უსამართლობაზე, რაც საჯარო სამსახურების მიღმა ხდება მათ გვერდით და კიდევ უფრო ხელშესახები რომ გახდეს სინდისის პატიმრების მშობლების, ოჯახების ბრძოლა მათთვის და ისინი ვალდებულები არიან მოკლედ, რომ უფრო ქმედითები იყვნენ და კონსტიტუციის დარღვევაზე, რომელსაც ირაკლი კობახიძემ ფაქტიურად თავზე გადაგვახია მთელს ქვეყანას და საქართველოს მოქალაქეებს, ჰქონდეთ მათ რეაქცია. კი ბატონო, აი ეხა ამას ვამბობდით, რომ ხო, ამაზე აქვთ ხელი მოწერილი, რომ ადამიანის უფლებები და თავისუფლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ბატონო ზურა, თქვენ გკითხავთ, აი ამ აქციების განმავლობაში, რაც საჯარო უწყებებთან იმართება ხოლმე, თუ გიგრძნიათ ერთხელ მაინც, რომ აი ამაზე ხელმომწერი ვინმე ან შეწუხებულა, ან რამეს დაფიქრებულა, ან თუ შეგხვედრიათ, აი არ ვიცი ხო შედიან, ხო ყველა უკანა შესასვლელიდან ხო არ შედის მართლა იმ საჯარო უწყებაში, ხო? აი თქვენ რა ის თუ გქონიათ რამე შემთხვევა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. მე თვითონ საჯარო მოხელე ვიყავი წლების განმავლობაში, მრავალი წელი მიმუშავია საჯარო სამსახურებში და ვიცი, ყველა ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს საჯარო მოხელეები იზოლირებულ მდგომარეობაში ყავდეს და როგორც ადმინისტრაციული რესურსი ასე უყურებს მუდმივად. გახსოვთ პარლამენტმა მაია ბითაძემ როგორი განცხადება გააკეთა, ხო? აი წინა ხელისუფლების დროს ნახირივით მიგვერეკებოდნენ. ყველა ხელისუფლების დროს ნახირივით მიერეკებიან. და ეს არის ზუსტად და ამიტომ იყო რომ ყველა ხელისუფლების დროს მე მაგალითად მომიწია სამსახურების დატოვება. ერთი საჯარო სამსახურში ვიყავი იმ ხელისუფლების დროს რო იტყვიან გამომაგდეს, მერე ამ ხელისუფლების დროს გამომაგდეს, ანუ ვერ ვეგუები ვერანაირად და ვინც ამას ვერ ეგუება, რეალურად ადრე თუ გვიან აღარ არის საჯარო მოხელე. საჯარო სამსახურის დატოვება, მაგრამ ნახეთ საქმე რაშია. ერთმანეთის სოლიდარობა არა აქვთ საჯარო სამსახურში, რომ ერთს რო უშვებენ, აი ის მეორე რომელიც პოტენციურად შეიძლება ნებისმიერი თავისუფალი სიტყვისათვის თვითონაც გააგდონ, ამაზე რეაგირება არა აქვს. და ჩვენი მთავარი მიზანი ეხლა რატო დავდივართ საჯარო სამსახურებთან და რატომ მივდივართ ახლოს და ვეუბნებით. პირველი ის რომ აბსოლუტურად და კატეგორიულად აქვთ აკრძალული რომ აქციებში მონაწილეობა მიიღონ და თუ შეამჩნევენ აი უკომენტარო დაგდებენ სამსახურებიდან და გადავწყვიტეთ რომ ჩვენ მივიდეთ. მერე მეორე თემა კონკრეტულად მე მაგალითად როგორც ცინდის პატიმრის მამას ჩემი ინტერესია რომ მივიდე ამ სამსახურებთან და უთხრა რეალურად რის გამო ზის ჩემი შვილი ციხეში. ძალიან ცუდ პიარს უგორებენ, ე რაღაც 14 წუთიანი ვიდეოდან ამოჭრილი აქვთ 2 წუთნახევრიანი გაკეთებული და ზვიაც როგორც ნახეთ ხომ ამ ბოლოს პაპუაშვილი პირდაპირ მნიშვნელობით სასამართლოს მიერ დადგენილი სისხლიანად გეგმავდა ქუჩის ომებს, ანუ ისე წარმოაჩენენ. ანუ ოღონდ იმ სასამართლოს გადაწყვეტილებასაც კი არასწორად თარგმნიან. ისე წარმოაჩენენ ამ 19 წლის ბიჭს თითქოს რეალურად მართლა ტერორისტია, როცა როგორ გითხრა ბავშვი ისე გაიზარდა, კონფლიქტი არ ქონია საერთოდ არასდროს არავისთან, ისეთი კეთილსინდისიერი და რეალურად მართლა კანონმორჩილიც არის, ოღონდ იმ კანონებისა, რომელიც სამართლიანია, რომელიც ქვეყანას ანადგურებს, ხალხს აღჭობს, ასეთი ტიპები როგორც ვიადია, ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დაემორჩილება და ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ ნახეთ, სასამართლოს უბრალოდ საჯარო მოხელეები ხართ და უნდა ხვდებოდეთ, რომ სასამართლოში რატომ აკრძალეს ფოტო გადაღება, ტელევიზია, ყველაფერი რატო ჩააბნელეს სასამართლო? მათი ინტერესი ხო უნდა ყოფილიყო, რომ ამ სინდისის პატიმრებისათვის დაემტკიცებინათ და ეჩვენებინათ მთელი ქვეყნისთვის, ეჩვენებინათ მთელი ქვეყნისთვის, რომ ნახეთ რეალურად მართლა უმტკიცდებათ, მართლა დამნაშავეები არიან, მართლა აპირებდნენ რაღაცას დალეწვას, დანგრევას და ასე შემდეგ. თუ ეს რეალურად ამის მტკიცებულებები ქონდათ, პირიქით უნდა ექნათ, გაეხსნათ უნდა სასამართლო და ყველა ნიუანსი და ყველაფერი უნდა ეჩვენებინათ, ხო? და ამას ვუხსნით და ვეუბნებით ჩვენ მაგათ, რომ ნახეთ, ეს ასე იმიტომ არ იყო, რომ რეალურად სულ სხვანაირად არის სიტუაცია. ეს ბავშვები რეალურად ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის იბრძვიან და დაბადებული თავისუფალ საქართველოში. ზვიადის რეაქცია როგორი იყო ბატონ ზურა? ამ ამბავზე, აი კონკრეტულად პაპუაშვილის ამბავზე. რომელმაც თუ არ ვცდები 3 თუ 4 პოსტი მიუძღვნა და 1-2 ეთერში ამაზე ილაპარაკა. და დიდი დრო დაუთმო. დიდი დრო დაუთმო, ჯერ პოსტი დადო, ეგ პოსტი დაბუსტა და რაღაცა მთელი ამბები. მერე განცხადება გააკეთა და მერე კიდე ჩვენი განცხადების მერე რო საჩივარ შევიტანდით, კიდე გააკეთა განცხადება, რომ ესო სამართლებრივი შეფასება კი არ მიმიცეო, ესე პოლიტიკური განცხადებაო და პოლიტიკური განცხადება გააკეთა ლევან ხაბეიშვილმა და ჩასვეს ციხეში. მაშინ როცა პირდაპირ მნიშვნელობით თქვა, რომ სასამართლოს მიერ დადასტურებული ტერორისტიაო, წარმოგიდგენიათ რას ამბობ. როცა ის რაც წარუდგინეს ბრალი, ისიც კი ვერ დაუმტკიცეს, გადაუკვალიფიცირეს და საერთოდ სულ სხვა მუხლით გაასამართლეს და აბსოლუტურად უკანონოდ მიუსაჯეს, იქაც არაფერი არ უმტკიცდებოდა რეალურად ამ ბავშვს. ჩვენ ამ საჯარო მოხელებთან მივიდივართ და ვეუბნებით, რომ ყველა შეიძლება აღმოჩნდეს ამ დღეში. მე მუდმივად ათეულობით წელი მართლა ვმუშაობდი სხვადასხვა საჯარო მით უმეტეს იმის ფონზე, რომ აკავებენ ეხლა ხო საჯარო მოხელეებს. თქვენთანაც მოვა. არ გეგონოთ რომ აი დიქტატურა როცა გამყარდება რეალურად აი ჩაბეტონდება, ყველასთან მივა და არავინ არ დარჩება რაღაც იმიტომ რომ საჯარო სამსახურში მუშაობ არ დარჩება. საჯარო სამსახურში არ შეეხებიან, არ დარჩება, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ადამიანს რაღაც ფორმით თუ დაახჩობ ბოლომდე ის აუცილებლად რაღაცას იტყვის და რეალურად აღარ აღმოჩნდები საჯარო სამსახურში და ჩვენ გვინდა უთხრათ მათ, რომ რეალური ინფორმაციას გაეცნონ, ჩვენ მოგვისმინონ, ჩვენ არ ვართ მათი მტრები, გავართ ქუჩაში, მაგრამ საერთოდ ქვეყნისთვის ვიბრძვით, ხო? პირადად მე, რა თქმა უნდა, ჩემი შვილის პატიმრობის პატიმარი რომ არის მისი განთავისუფლების და პარალელურ რეჟიმში ვიბრძვი ამ ქვეყნის. იმიტომ ხართ ამ ბრძოლაში და ისიც იმიტომაც. ზვიადი გარეთ გამოვა და თუ ეს ქვეყანა რუსეთში წავა, ზვიადი ორ თვეში კიდე ციხეში აღმოჩნდება ზვიადი და ყველა ის ბიჭები, ხო, რისთვისაც იბრძოდე. აქედან გამომდინარე, ყველამ უნდა ერთად უნდა ავაშენოთ ეს ქვეყანა. საჯარო მოხელემაც, გლეხმაც, მუშამაც, ადვოკატმაც, ექიმაც, ყველამ ერთად უნდა ავაშენოთ. ზვიადის თანატოლებს და მე გადავიდეთ ჩვენს ხო სტუმრებზე. ზვიადის თანატოლებს რას ეტყოდით, ვთქვათ, რომლებიც დღეს ისე აღარ აქტიურობენ, როგორც ადრე აქტიურობდნენ. ნახეთ, ასეთი პრობლემას ვხედავ მე კონკრეტულად მაგ თაობაში, რომ დამოუკიდებელი საქართველო ლანგარზე მიერთვა ამ თაობას რა, რეალურად დამოუკიდებელი თავისუფალი ვერ ვიტყვი აყვავებული და რაღაც იყო საჭირო კიდე შრომა და ბრძოლა, მაგრამ რეალურად დამოუკიდებელი საქართველოში დაიბადნენ და ძალიან ბევრს გონია რომ ამას არ დაკარგავენ და ეს რაღაც ღმერთისგან ბოძებულია და მუდმივად ექნებათ. და სწორედ იმას ის მინდა დავაჯერო მათ, რომ თუ არ იბრძოლეს ამის შენარჩუნებისათვის, დაკარგავენ და მე როგორც მერაბ კოსტავა ამბობდა. ხო, მუდმივად უნდა იბრძოლო იმისათვის და როგორც კი შეაჩერებ ბრძოლას, იმ წუთში დაკარგვის საფრთხის წინაშე აღმოჩნდი. ჩვენც ხო მოვადუნეთ ყურადღება, ხო? აი 12 წელია მართავენ ესენი ქვეყანას და ამ პერიოდში ზუსტად ის გაგვიკეთა იმ რეჟიმმა, რომ ყურადღება სულ სხვა რაღაცებზე გადაგვატანინა და ფაქტობრივად უმტკიცებდა ყველას, რომ ევროპაში მივდივართ რეალურად და აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ მიდის ევროპაში. ანუ მოვადუნეთ ყურადღება სიფხიზლე, რომ ქვეყანა საით მიდიოდა, ფაქტიურად იმას კი აღარ უყურებდით, რაღაც სხვა რაღაცებით დააინტერესეს და ამასობაში თავარი გამოგვაცალეს და წაიყვანეს ევროპისაკენ. ამ თაობას ვეუბნები, რომ გამოგაცლიან ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას, თავისუფლებას და მე საბჭოთა კავშირში ნაცხოვრები ადამიანი ვარ და არავის არ ვუსურვებ საბჭოთა კავშირში და ზოგადად რუსეთის იმპერიის ქვეშ ცხოვრებას არავის არ ვუსურვებ. ეს არის, არ ვიცი, კამერაში ჯდომაა იგივე, ოღონდ სარკმელიც რომ ჩამოფარებულია, ისეთ სიბნელეში ცხოვრებაა და მოუწოდებ, რომ აი მასიურად, მასობრივად, მაქსიმალურად მობილიზებული უნდა იყვნენ და უნდა ჩასჭიდონ დღეს დარჩენილ დამოუკიდებლობას, თავისუფლებას და ის გარანტირებულ დამოუკიდებლობად და თავისუფლებად სწორედ ამ თაობამ უნდა შექმნას და გააკეთოს. მთავარი ბრძოლა მათ უნდა წარმატდეს. ნამდვილად ასე გეთანხმებით და აი თეონასაც მკითხავ, თქვენც სულ მე დედებთან ვაქვს ხოლმე, ახლა ბატონ ზურას არ ეწყინება სულ, მაგრამ რაღაც ქალები კიდე სხვანაირად განიცდიან რაღაცებს და ზედმეტი ემოციები შეიძლება იყოს ხოლმე. სულ ეკითხები ხოლმე, იმიტომ რომ აი ყველას რო ხვდები ეთერში თუ ეთერს მიღმა, რომ აი რანაირად შეგიძლიათ, როგორ აკეთებთ ამას, იმიტომ რომ გასაგებია რაღაცა ეს რომ ბრძოლის რაღაცა იმას გვაძლევენ პატიმრებიც და ერთმანეთს ჩვენს, მაგრამ რაღაცა ემოციები ხო არსებობს იმის იქით, ხო, აი ამასთან გამკლავება როგორ გიწევთ ხოლმე და მაინც იმ ბრძოლაში ყოფნა, რაშიც ხართ ყოველდღიურად და მით უმეტეს რომ მართლა ყოველდღიურად გადამეტების გარეშეა, რომ აი გარეთ გამოდიხართ, ხან აქციაზე ხარ დილით, საღამოს, ყველგან, ხო, აი ამას როგორ ახერხებთ ხოლმე? მოგესალმებით, მე გახლავართ ერთ-ერთი სინდისის პატიმრის დედა. მივესალმები ჩვენს ბიჭებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქართველი დედა, არ ვიცი, ენით აუღწერელი ძალა აქვს ქართველ დედებს. გამოჩნდა. დიახ, ვერანაირად ჩვენს დედებს ვერ შეაშინებენ. ყველანაირად მე ემიგრაციიდან რო დავბრუნდი, რომ წავედი აქციაზე, მე იქ ენით აუღწერელი ძალა შემართება ვიგრძენი და დავინახე. რაც უფრო მეტ წინააღმდეგობას გაუწევს ჩვენი ხელისუფლება ჩვენ დედებს, მით უფრო მეტად ძალას გვაძლევს და მობილიზირებულები ვხდებით. არ დაავიწყოთ ჩვენ ხელისუფლებას, რომ ქართველი დედა დაუმარცხებელია. მით უმეტეს, როცა შვილის სიცოცხლეს ეხება და მით უმეტეს მეორე მინდა რომ ვთქვა, საქართველოს ეხება. ხო. ეს არის ყოველდღე. აი ემიგრაციიდან დაბრუნების ამბავსაც კითხავთ აქვე რა, თქვენ ახლა ანრი რო დაიჭირეს, მაშინ აქ არ იყავით და მე რაღაც პროცესების განმავლობაში ეს გადაწყვეტილებაც როგორი მისაღები იყო, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ყველასთვის ცხადია რატო იყავით იქ წასული, ხო, რაღაც ეს ფინანსური ამბავია, რომ რაღაცა თქვენი შვილიც და სხვა ოჯახის წევრებიც ნორმალურად ყოფილიყვნენ აქ, ესეც ჯერ პირველი ეს მძიმე გადაწყვეტილება წასვლის და მერე აი უკან დაბრუნება რამდენად, ასე ვთქვათ, მძიმე იყო ყველა მიმართულებით. ეხლა ემოციურად გასაგებია, რომ შეიძლება უფრო ისეთი იყო, მაგრამ აი სხვა მიმართულებებიც ხო არსებობს, გინდაც ფინანსური მათ შორის. ეხლა ამ ქვეყანაში არ არის მარტივი კი არა, ძალიან რთულია ცხოვრება. ძალიან. ანუ მე 13 წლის ემიგრანტი ვარ, ანუ მე 13 წელია რაც ემიგრანტი ვარ, 10 წელი მე საქართველოში არ ყოფილვარ. 2020 წელს ჩამოვიყვანე ანრი ჩემთან სამთვიანი ვიზით. არ გვინდოდა დედაშვილს გახლეჩვა, მაგრამ საბუთს რახან ვიზას გაზდიოდა დრო იწურებოდა და დაბრუნდა ანრი უკან. იმის მერე ტელეფონით ვეკონტაქტებოდით ერთმანეთს ვიდეოთვალით. მე ვიცოდი ანრი რო დადიოდა აქციებზე, ახლა რო ვთქვა რომ პოლიტიკაში იყო ჩართული მეთქი, არა, მაგრამ შორიდან ადევნებდა თვალყურს. ყოველთვის რო ვეკითხებოდი დედა რა ხდება საქართველოში, დედა ძალიან მწყდება გული, ძალიან დიდი განუკითხაობა, ძალიან ემოციურად ჩართული ამ ამბავში. კი, ვიცოდი რომ დადიოდა აქციაზე, მაგრამ მე არ მქონდა იმის უფლება რომ მე თქვა რომ არ წახვიდე. იმდენად რამდენადაც თქვენს ხვდებოდით რისთვის იდგა იქ, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მე არ შემიძლია არ კითხოთ და დაასრულეთ და მე კითხოთ. ველოდი რომ ამ ნაბიჯს გადადგამდა ჩვენი ხელისუფლება და დააკავებდნენ. ტყუილია რომ არ ველოდი მეთქი, მაგრამ რეალობას რო შევეჯახე, რომ ანდრი დაიჭირეს, ძალიან ძნელი, აი საშინელება იყო. ჩვენ ბიჭების დედებს უფრო გაუადვილდა, იმიტომ რომ ერთად იყვნენ და მე იქ მარტო ვიყავი. კი, ვიცი თქვენს ეს ისტორიები. მე მარტო ვიყავი და მე ძალას მაძლევდა ამ დედების ერთობა. ამ ხნის განმავლობაში სანამ ჩამოვიდოდი, ყოველ წუთს უკავშირდებოდი ჩვენ ნანი წულაიას, თუნდაც ცოცხლად მყავდა შეჭმული ყველა. ესე იგი, მე მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ აი ამ ახალ კანონზე, ხო? ემიგრანტების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, მათ უზღუდავენ ხმის მიცემის უფლებას და უზღუდავენ არჩევნებში მონაწილეობას. როცა ემიგრანტებზე დგას მართლა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა და ყველაფერი. აი ზუსტად სანამ შემოვიდოდით თქვენთან, თეონას ვკითხე, შეიძლება რომ ყურადღება გავამახვილო ამ თემაზე, რომ ვთქვა ერთი სიტყვა ჩემი სათქმელი. აუცილებლად ყველას გვაინტერესებს. ანუ გუშინ მე როცა ვნახე ის ქალბატონი, რომელიც ჩვენ ქართველებს გურამ რო გავასროყავდეთ, ჩვენ ქართველებს მითითებას გვაძლევს ემიგრანტებს, მეც იმ მილიონთაგან ერთ-ერთი ემიგრანტი ვარ. ის ქალბატონი, რომელიც საქართველოში დაიბადა, საქართველოში გაიზარდა და ვერ ლაპარაკობს ქართულად, ისეთი ადამიანი ჩვენ ქართველებს ჩვენზე დგას საქართველო და რა გაუკეთესო ემიგრანტებმა საქართველოს. ხო. ძალიან მიუღებელი. ქალბატონო, მინდა მოგმართოთ ძალიან დიდ ცეცხლის ასხამთ ნავთს. არ შეიძლება ასეთი რაღაცა. ჯერ ქართული ისწავლე და მერე თქვი სიტყვა. თქვენ არ გაქვთ იმის უფლება ჩვენ ემიგრანტებს მოგცეთ მითითება, რომ არ გვაქვს იმის უფლება ხმა მივცეთ. არა და ეს ასე არ არის. რატომ არ უნდა ჩვენ ხელისუფლებას ქართველი ემიგრანტებს რომ ხმის მიცემის უფლება იქ არ ქონდა. ერთადერთი ადგილი, სადაც ვერ გააყალბა ხმის მიცემა. ერთადერთი ადგილი. ამას ვერ ეღირსებიან. იქნებოდა ჩვენი ხელისუფლება იმასაც გვიპირებს, რომ ჩვენ ქართველ ემიგრანტებს მოქალაქეობა წაგვართვა და რო ჩამოყავს იმ არაბებს მისცეთ ის ჩვენი მოქალაქეობა. ეს ჩემი აზრია და ამიტომ ის ემიგრანტები, რომლებიც აქციას მართავენ ამ წინააღმდეგ, მე უერთდები იმ ემიგრანტებს. რა თქმა უნდა, მოკლედ ესე იგი რომელ ფრონტზე შეიძლება რომ იყოს ადამიანი ამ ბრძოლის იმაში უკვე აღარ ვიცით, მაგრამ აი ზუსტად ამ ფრონტებთან დაკავშირებით გადმოვალ ახლა მარიკასთან კითხვით, იმიტომ რომ მართლა რომელ ფრონტზე იბრძვის ხოლმე უკვე ვეღარ ვეწევი, იმიტომ რომ თან ეგ არის, რომ ვინმეს რო აკავებენ ხოლმე, ახლა ბევრი ადვოკატი არავინ არ მიწყენს, მაგრამ ამ ნაწილში მარიკაა ხოლმე ჩართული და პირველი რასაც ვაკეთებ იმ წამსვე მარიკას წერდა, ოღონდ სულ მიგვირს რომ მაქსიმუმ 5 წუთში პასუხს მცემს, ანუ საცალი ახლა ჩემთვის პასუხის გასაცემად თქო, ამას ვფიქრობ, მაგრამ ნუ მოკლედ ყველა მიმართულებით უნდა გკითხოთ, ამ მიმართულებითაც რაზეც ვსაუბრობთ, ამაში ჩართული ხარ, აი ამ აქციებში, რომელიც მეც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც რო ახლოდან ვეტყვით ყველას სათქმელს, გონია რომ ცოტას მაინც გაიგებენ, ან რაღაც დაფიქრდებიან და მეორე ნაწილი პატიმრები, რომელსაც ყოველდღე ეძებ და მერე იცავ სხვებთან ერთად სასამართლოში, ხო? რანაირად? როგორ ახერხებ? მოგესალმები პირველ რიგში და მივესალმები ჩვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა ძალიან რთულია დღევანდელ დღეს აბსოლუტურად ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შეზღუდულ რესურსებით და შეზღუდულ ვითარებაში იყო აქტიური და იბრძოლო შენი ქვეყნისთვის, მაგრამ ვახერხებ და ძალას მაძლევს სწორედ ის ჩემი სამშობლოს სიყვარული და ხალხის სიყვარული, რომელიც ასე მოზღვავებულად მაქვს და მეც და თითოეულ ჩვენ აქ მყოფებს, ხომ? მოცემულ შემთხვევაში მოდი დავიწყებ დაკავებებით, იმიტომ რომ ამ წუთებში სწორედ გუშინ წინ დაკავებული ორი ადამიანი გადაყავთ უკვე სასამართლოში და მათი პროცესები გაიმართება. მე სანამ დავიწყებდი პოლიტიკურ საქმიანობას, საკმაოდ ბევრი წლის განმავლობაში ვიყავი მოქმედი ადვოკატი და რა თქმა უნდა ეს უნარები არ დამკარგვია ერთი პროფესიიდან მეორეში გადასვლით და საბედნიეროდ გამომადგა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ვახერხებ, რომ ჩემი ცოდნა და გამოცდილება უშუალოდ მე მოვახმარო ადამიანის უფლებებს და ისეც ადამიანის უფლებები არის ის მთავარი ღერძი, რაზეც დგას მთლიანად ჩემი ღირებულებები. ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ავღნიშნეთ, ვისაუბრეთ სინდისის პატიმრებს და პირველ რიგში მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით აქედან მოვიკითხო თითოეული მათგანი და ვუთხრა მათ, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ ძალიან მალე დაიბრუნოთ ის თავისუფლება, რომელიც ფიზიკურადაც გეკუთვნით, თორემ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენზე თავისუფალი დღეს გარეთ მოსიარული ადამიანები ვერ არიან ნამდვილად, ბევრნი და ჩვენ ამ ბრძოლას აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე თქვენი გაუტეხლობით, თქვენი გამბედაობით და ჩვენი გაუჩერებლობით. ამ მათ გარდა, ანუ პირველ ეტაპზე დაკავებული 60-ზე მეტი სისხლის წესით სინდისის პატიმრის გარდა მინდა გითხრათ, რომ ჯამში ჩვენ გვყავს 120 ადამიანამდე სისხლის წესით დაკავებული სინდისის პატიმარი. ასევე მხოლოდ ოქტომბრის შემდგომ, ოქტომბრის შუა რიცხვების შემდგომ ჩვენ გვყავს 150-მდე ადმინისტრაციული წესით დაკავებული, ქეთა შენც მათ შორის წარმოადგენ ამ სტატისტიკაში, ხო? და ეს საგანგაშო მაჩვენებელია და ამის მიუხედავად, ანუ ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ, როგორ ებრძვის ოცნება საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ მოქალაქეებს და იგონებს ახალ-ახალ წესებს. ეს იქნება გამკაცრებული ეგრეთ წოდებული კანონები, ფიზიკური ანგარიშწორება თუ დატყვევებები, ხო? და ამის მიუხედავად პროტესტი ვერ გააჩერეს, პროტესტი გრძელდება და უწყვეტ მოცემულობაშია. ის, რასაც ჩვენ ვხედავთ ახლა სათამაშოების ხელში ჭერის გამო რო იჭერენ უკვე ადამიანებს და ტროტუარებიდან იტაცებენ, ეს პირდაპირ მანიშნებელია იმის, რომ ხალხის გაუტეხლობა მუშაობს და მთავარია კანონი აღიაროს ხალხმა. ხალხს ეს კანონი არ უღიარებია, ხო მართალია? ამიტომ უწევთ უკვე ასობით პოლიციელის ჩაყენება, თვითონვე კეტავენ ქუჩებს, თვითონვე ტროტუარებზე აღარ აადგილებენ ადამიანებს და ეს ნიშნავს იმას, რომ კანონი, აბსურდული კანონი, რომელიც მიიღეს, ვერ იმუშავა და ასევე აღიარებს ოცნების პრემიერი კობახიძე, როგორც ეს ჯარიმებთან დაკავშირებით აღიარა, ეს პროტესტი გრძელდება. რაც შეეხება ახლა ჩვენს აქტივობას, პროტესტი მგონია, რომ მაინც სახე უნდა ეცვალა ყველა შემთხვევაში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ესეთ, ასე ვთქვათ, პატარ-პატარა პროტესტებს და შინაარსობრივად დატვირთულ პროტესტებს. ჩვენი მიზანი არის კი მოვიაროთ ყველა საჯარო უწყება და ნახეთ განსხვავება რა არის სხვა პროტესტებისგან. ჩვენ მოძიებული გვაქვს სინდისის პატიმრების ადვოკატებთან ერთად სამართლებრივი ისტორიები. ძალიან მარტივად ერთ გვერდზე გვაქვს წარმოდგენილი, რას ედავებოდნენ ამ ადამიანებს და რატომ არის ეს ბრალი უსაფუძვლო, ანუ რა უნდა დაემტკიცებინა პროკურატურას და რა ვერ დაამტკიცა და აი ამ ისტორიებს ჩვენ თითოეულ ამ საჯარო უწყებაში მისვლის შემდგომ ვაბარებთ კანცელარიაში იმისთვის, რომ კანცელარიის სამშობლო მაინც ნახოს. რა თქმა უნდა, ეს არის უბრალოდ აქტი და პერფორმანსი, მაგრამ ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია რომ ეს ნახოს. ამას ჩვენ მე ამ ისტორიებს ერთიანად შევკრავთ, როდესაც 64-ვე ისტორია, ნუ ყველა ისტორია, ვისაც სურვილი ექნება, გვექნება გაერთიანებული, ვთარგმნით და 123 მე მგონი. აი, იმიტომ რომ ისიც განაჩენები ვიზეც არის დამდგარი იმას გულისხმობ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით წინასწარ სხვა შემთხვევაში. ნუ წესით ვიცით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ხო ხო წესით ვიცით, თუმცა რა დარღვევები იქნება და რას ვერ დაამტკიცებს პროკურატურა, ამაზე მხოლოდ ვარაუდები შეიძლება იყოს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ბრძოლა, ზურამ სწორად აღნიშნა ჩვენს მე ვიყავი ასე ვთქვათ, გარდამტეხ პერიოდში დაბადებული ვიყავი, პატარა ვიყავი, თუმცა ვიყავი, მაგრამ ამ თაობას, რომელიც ეხლა ახალგაზრდები არიან, სტუდენტები არიან, მხოლოდ დამოუკიდებელი საქართველო აქვთ ნანახი. ჩვენ და არ იციან მათ, მეც კი არ ვიცოდი რას ნიშნავდა ადამიანის უფლებების დარღვევა. საერთოდ ადამიანის უფლებებს რო ვეუფლებოდი და ვსწავლობდი, მიკვირდა რომ ეს ხო ისედაც ესია მეთქი და რა არის აქ სასწავლი თურმე ყოფილა, იმიტომ რომ ავტოკრატიულ სისტემებში და დიქტატორულ ქვეყნებში ადამიანის უფლებები არ არსებობს. დემოკრატია რამდენადაც საერთოდ ადამიანს გამორიცხავს და გამჭვირვალობა არ უნდათ. მერე ფულს ვერ მოიპარავენ, მერე ვერ მიითვისებენ ამდენ თანხებს, ხელისუფლებას ვერ მიიტაცებენ და ასე შემდგომ. ამიტომ არ უნდათ დემოკრატია და ჩვენი მიზანია ამ ქვეყნის განვითარება, დემოკრატია და უკვე ვეღარ შევეხები ალბათ რო არ მეყოფა ემიგრაციასაც მინდა და შევხავი და საერთო სასამართლოების შესახებ. მაგრამ ჩვენი ეთერი ხო იცით სუღია არის თქვენთვის და შესაბამისად ნებისმიერ დროს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის.